ახალი საგანმანათლებლო პროექტი ეროვნულ მუზეუმში გამოფენა სახელწოდებით აღმოსავლეთის კოლექციების ახალი სიცოცხლე მოსწავლეებს სხვადასხვა სახის შემეცნებით-გასართობ თამაშებს სთავაზობს. ექსპოზიციაზე 180 უნიკალური ექსპონატია წარმოდგენილი. ეგვიპტური მუმია და სარკოფაგი, სამურაის სამოსელი, საბრძოლო იარაღი, მერვე საუკუნის პერგამენტზე შესრულებული ყურანის ფურცელი, აღმოსავლეთის ქვეყნების უნიკალური ნივთების კოლექცია, რომელიც დღეს უკვე ისტორიის მუზეუმის საგამოფენო დარბაზშია წარმოდგენილი, წლების განმავლობაში ხელოვნების მუზეუმის საცავში უმძიმეს პირობებში ინახებოდა. სამოქალაქო ომის შემდგომ მოიშალა სრულიად ინფრასტრუქტურა. რა თქმა ყველაზე მნიშვნელოვანი საშიში, რაც ამ საექსპოზიციო დარბაზებში და ფონდებშიც იყო, ეს არის ასბესტი. კოლექციაში სულ 5000 ექსპონატია შესული, მათი რესტავრირება თვინინგის პროექტის ფარგლებში გერმანელი კოლეგების დახმარებით მოხერხდა. თუმცა საცავში დღემდე ინახება ნივთი, რომელიც სპეციალისტებმა ვერ გადაარჩინეს. ეს არის 19 საუკუნის საიმპერატორო ჩინური ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ნიმუში და აი ხო საბოლოოდ ეს ისეთ მდგომარეობაში არის, რომ ჩვენ სამწუხაროდ ვერაფერს ვერ შველით მას. რესტავრაციამდე ნივთებს ანექსიის უახლესი მეთოდით უმკურნალეს. მზადდება დიდი კარავი ამ მასალისაგან, სადაც ჩვენ შეგვაქვს ეს კოლექციები და შეგვყავს გაზი, ამ შემთხვევაში ჩვენ შევიყვანეთ არგონი, რომელიც თანდათანობით დევნის ჟანგბადს. სიმონ ჯანაშიას სახელობის ისტორიის მუზეუმის საცავში განთავსებული აღმოსავლური კოლექციის ექსპონატებზე მეცნიერებს კვლევის ჩატარება უკვე თავისუფლად შეუძლიათ. იაპონიიდან ჩამოვედით, რათა გამოვიკვლიოთ რამდენად ღირებული ნივთები ინახება საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. აქ ბევრი საინტერესო ნიმუშია ახლა 19 საუკუნით დათარიღებულ ნახატს ვიკვლევთ. აღდგენილი ექსპონატების ნაწილი ჯანაშიას სახელობის საგამოფენო დარბაზში გადაიტანეს. ეროვნული მუზეუმის საგანმანათლებლო დეპარტამენტი ახალი პროექტის ფარგლებში მოსწავლეებს შემეცნებით-გასართობ თამაშებს სთავაზობს. ამ დარბაზში, როგორც ხედავთ, არის ჩინური და იაპონური ხელოვნება, სამურაის ჩაცმულობა და იარაღები და ბავშვებისთვის ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა და სწორედ სხვადასხვა თამაშების და აი გამოცანების სახით ხდება მათთვის ამ ინფორმაციის მოწოდება. დასგური ფერწერა, ისლამური კოლექცია, ჩინური ფაიფური, ყაჯარული პორტრეტები თუ ხელოვნების სხვა უნიკალური ნიმუში ბავშვებს უკეთ გააცნობს აღმოსავლეთის ქვეყნების ისტორიას.